ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ საუბარს ღამის მთავარის ფორმატში, როგორც უკვე გითხარით, ეს გადაცემა დღეს ერთია ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ მდგომარეობას დაეთმობა. მოკლედ მოცემულობა ასეთია ყოველ შემთხვევაში, როგორც ლევან ბეჟაშვილის პასუხებისგან გახდა ცნობილი. მანიფესტი მიღებულია, მას ხელს აწერენ, თუმცა ვინც არ მოაწერს ხელს პარტიამ, შესაძლოა მისი გარიცხვის გადაწყვეტილება ვერ მიიღოს. მოკლედ მთავარი მანიფესტი კი არ არის, როგორც ირკვევა, ის არის ვინ ესხმის თავს პარტიას ახალ მენეჯმენტს და ამ შემთხვევაში მიიღება გადაწყვეტილება ლებები ისიც პარტიაში ვერ ამბობენ ახალ მენეჯმენტში პირდაპირ რომ ვინმე იქნება გარიცხული. ისინი თავისთავად სწობენ პარტიის მიღმა. მოკლედ ძალიან ბუნდოვანი განმარტებებია და ფაქტია რომ მანიფესტ მნიშვნელობა დაძაბულობის მოგვარების ნაწილში ნამდვილად არ აქვს. ახლა მოვისმინოთ კობანაყოფიას პოზიცია და პასუხები. ის არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს ყოფილი თავმჯდომარე. მოგესალმებით ბატონო კობა და დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხო, პირველ რიგში მანიფესტი მიღებულია, თავმჯდომარე ლეგიტიმურია, სამდივნოც პოლიტსაბჭოს ამას ამბობენ, თუმცა თუ არ შეუერთდებიან მანიფესტს ამ შემთხვევაში ღიად იმის თქმა რომ ვინმე გარიცხულია არ ხერხდება. აი თქვენ როგორ გაიგეთ ან მანიფესტის მიღების მნიშვნელობა ან დღევანდელი გადაწყვეტილებები? Ну, პირველ რიგში მოგესალმებით, მინდა ყველას, მოგელოცოთ გიორგობა. გელოცავთ თქვენს. Და მოგელოცოთ ვარდების რევოლუციის 20 წლის თავი, იმიტომ რომ ეს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა არის. რომელმაც პრაქტიკულად ჩვენი ქვეყანა ჩვენს ქვეყანას მისცა შანსი ახალ საქართველოს. და რა თქმა უნდა, ეს ვერ მოხდებოდა, თუ მისი ასენდელი ლიდერი და პრეზიდენტი მთავარი სააკაშვილი ვარდების რევოლუციის მნიშვნელობა ჯერ კიდევ ბოლომდე არ არის ჩემი აზრით შესწავლილი ისტორიკოსების მიმართ, მაგასავლად თავის დროზე ბევრად დიდ მნიშვნელობას მიანიჭებს ქართული ისტორია. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ახლა რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას და პარტიაში არსებულ ვითარებას, მანიფესტს, რომელიც გამოხდა და ჩემს პოზიციას. Ну, მე პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ დახლავართ კიევში, აქედან გერწვებით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მე დღეს თბილისში რომ ყოფილიყავი, მე ამ ღონისძიებაზე არ მივიდოდი. მაგას არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. მე კიევში ვარ, თუ იქ ვარ, მე ნამდვილად არ მივიდოდი ამ ღონისძიებაზე, რადგან მე გამაჩნია განსხვავებული მოსაზრებები ამ მანიფესტთან დაკავშირებით, მათ შორის მიუხედავად იმისა, რომ ძირითად ჩინა აქვს სადაც დღევანდელი დროის მნიშვნელობაზეა საუბარი და ერთობაზეა საუბარი რეჟიმის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, ეს მიერი ადამიანი ვინც ამ რეჟიმისთვის დაესახლებოდა და მე მათ რიგებში ვიქნებოდი, რა თქმა უნდა, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ დოკუმენტზე მე ვიქნებოდი მზად მომეწერა ხელი, იმიტომ რომ დოკუმენტი არის ერთიანი დოკუმენტი, დოკუმენტში ყველა დებულებას უნდა ეთანხმებოდე, ყველა პუნქტს უნდა ეთანხმებოდე, რომ მოახდინო მისი მხარდაჭერა და ხელის მოწერა. ძანაწილში არ ეთანხმებით, მოდით აი დავაკონკრეტოთ, თქვენი განსხვავებული აზრი სად არის? ჩემი განსხვავებული აზრი ახლა დღეს რაღაც საუბრები მოვისმინე, ჩემი კოლეგების გარკვეული საუბრები, თითქოს ამ ასე ვთქვათ, ვინმე ეჭვის ქვეშ აყენებს პარტიაში ჩატარებულ ასე ვთქვათ არჩევნების ლეგიტიმურობას აყენებს ეჭვის ქვეშ, ან თუნდაც პოლიტსაბჭოს ასე ვთქვათ არჩეული პოლიტსაბჭოს ლეგიტიმურობას. ხო არ არის საუბარი, მეგობრებო, იმაზე რა დოკუმენტი იქნა წარდგენილი დაუშვათ ბრეგაძის იუსტიციის სამინისტროში, ხო? ეხლა დოკუმენტურად და ყრილობა ჩაატარე და პოლიტსაბჭო გადაირჩიე, ყრილობას აქვს ამის უფლება, ამოსულება რომ გადაირჩიოს პოლიტსაბჭო. აქ მთავარი ის კი არ არის, მთავარი არის ამის ასე ვთქვათ პოლიტიკური შეფასება, როგორი ამის პოლიტიკური შეფასება, რამდენად სწორი, დროული და რამდენად სამართლიანი, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს სიტყვა, რამდენად სამართლიანად იქნა განხორციელებული ეს აქტი. სამწუხაროა, მე ახლა უსმენდი ჩემს მეგობარს, ძალიან კარგ ადამიანს, ლევან ბეჟაშვილს, რომელსაც მართლა უდიდეს პატივცემ, როგორც მებრძოლ ადამიანს და როგორც სხვადასხვა პროფესიონალ იურისტ. და რამოდენიმე უზუსტობები თქვა მან, ჯერ ერთი დავიწყოთ თვითონ, მე ცოტა გულზე მომხდა და არ შემილია არ აღნიშნო. მან თქვა და უშუალოდ რაღაც ლაპარაკობდა უმრავლესობაზე, რომ თითქოს ჩვენ კომისიაში მათ უმრავლესობა ჰქონდათ, ეს ნამდვილად არ შეესაბამება სიმართლეს.
არანაირი უმრავლესობა არც ერთ მხარეს არ ჰქონია. ეს აბსოლუტურად ლევან ფეჟაშვილმა არ ვიცი საიდან მოიტანა, მაგრამ შეგიძლიათ გადახედოთ კომისიის შემადგენლობას, ის ყველა წარმოადგენს თანაბრად ჰქონდა. ჩვენ ჩემი პოზიციას გახსოვთ, მე პოლიტიკური თავმჯდომარე ვიყავი და ამ პარტიაში დიდი ხანია ვარ და რა თქმა უნდა ვინმეს მომხრებით ნებოდი, მაგრამ როგორც კომისიის თავმჯდომარე და როგორც ასე ვთქვათ ამ პროცესის ხელმძღვანელი მაგ მომენტისთვის, მე აბსოლუტურად და ყველა აღიარებდა და მათ შორის პირველ რიგში აღიარა თავის დროზე ლევან ბეჟაშვილმა და სპარჩის ლევან ხაბიშვილის სხვა კომისიის წევრებმა, აბსოლუტურად ასე ვთქვათ ობიექტურად ჩატარდა და სა ზოგადად თავმჯდომარის არჩევნები არანაირ კითხვებს არ იწვევს. ეგ აბსოლუტურად დემოკრატიული და ღია ელექტრონული წესით ჩატარდა და პირველი მე ვიყავი, ვინც გამოაცხადა ამ არჩევნების შედეგები, მიულოცა ასე ვთქვათ ახლა დარჩეულ თავმჯდომარეს, ანალოგიურად მოიქცა სპარჩის ნიკამელია და ბევრი ასე ვთქვათ იმ მეორე მხარის წარმომადგენელიც ყველა მიულოცა და ეს პროცესი დასრულდა. მაშინ საიდან დაიწყო პრობლემა? იმიტომ რომ აი თქვენამდე ლევან ბეჟაშვილმა თქვა, რომ არავინ გაუშვიათ პოლიცსაბჭოდან, არავინ არ გაურიცხეს. ეს არის, არ მინდა ახლა ჩემი მეგობრის მიმართ ეს სიტყვა ვიხმარო, მაგრამ არის ტყუილი. რაც მაგან თქვა, რაც კი არ გაუშვიათ. როგორ არ გაუშვიათ? ეს არის ტყუილი, ჩვეულებრივი ტყუილი. ჯერ ერთი და დავიწყოთ იქიდან, პირველი. ეხლა რადგან ამ დრომდე მე ამ დეტალებზე არ მისაუბრია, მაგრამ ჩემი აზრით დადგა ის მომენტი, როდესაც მე უნდა ამაზე ვისაუბრო, რადგან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მე პირადად ვცდილობდი ორივე მხარის დაახლოებას და ვცდილობდი, რომ შემდგარიყო ამ ორი მხარის შორის შეთანხმება. თუმცა ფაქტია, რომ არ გამოვიდა. ია, არ გამოვიდა. ამასაც ვიტყვი, რატომ არ გამოვიდა აუცილებლად. და ეს არის ჩვეულებრივი ვიტყვი და გეტყვით რატომ. ჯერ ერთი და მე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც პოლიტსაბჭო, ანუ ყრილობა უნდა დაენიშნა პარტიას, ну, ჯერ კიდევ მოქმედი თავმჯდომარის, ასე ვთქვათ, მეშვეობით და მე მომმართა გამარჯვებულმა მხარემ, რომ იქნებ შუამავლის ფუნქციაში ასრულო და იქნებ ნიკამელიას ხოვო გაფორმდეს ბრძანება ყრილობის დანიშნასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, კი ბატონო, მეთქი რა პრობლემა და მელია საერთოდ არ გაუწევია არანაირი წინააღმდეგობა, რაზე საუბარია, მითხრა რომ ბრძანება იქნა, მე იმ წუთში მზადვა ხელი მოვაწერო. მოიტანეს ბრძანება, სადაც იყო საუბარი მარტო, ასე ვთქვათ, არჩეული, უკვე არჩევნების შემდგომ კანონი ითვალისწინებს, რომ თავმჯდომარე იყოს დამტკიცებული ყრილობის მიერ. ამიტომ ყრილობა ფორმალურად ჩასატარებელი იყო და ამიტომ იყო მცირერიცხოვანი ყრილობა, თორემ ნაცმოძრაობას ყოველთვის შეეძლო ჩაეტარებინა მრავალრიცხოვანი და უფრო დიდი ყრილობა. აქ საუბარი იყო ფორმალობაზე, რადგან ამდენმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა არჩევნებში და ეს ადამიანი საბოლოოდ არჩეული იქნა პარტიის თავმჯდომარე, უკვე ფორმალობა იყო ყრილობის ჩატარება, რომ იუსტიციის სამინისტროში წარდგინილიყო ასე ვთქვათ წესის მიხედვით გაფორმებული ყველა დოკუმენტი, ხო, იქ ნოტარიუსი უნდა მოვიდეს, მან უნდა დაადასტუროს ასე ვთქვათ თავმჯდომარის არჩევა და ამავდროულად. რა თქმა უნდა, მელია მოუწერა ხელი იქვე ყრილობის მსვლელობისას, იქნა აბსოლუტურად იქ დამსწრებმა რო არ იცოდნენ უმრავლესობამ და უმრავლესობა დამსწრების დამემოწმება ამაში და ბევრი ადამიანი იქ ვინც ესწრებოდა, მე ინდივიდუალურად მელაპარაკა და მეუბნებოდა რომ აზე არ ვიყავისო საერთოდ რა ხდებოდაო, იქვე მოხდა პოლიტსაბჭოს შემადგენლობის ცვლილება და პოლიტსაბჭოს დაკომპლექტების ახალი წესის ფორმირება. ეხლა რატომ თქვენი აზრით მარტში ეწურებოდა პოლიტსაბჭოს ვადა? რატომ მაინც და მაინც ამ ყრილობაზე თან მიმდინარე საკითხებში? ერთ წეში, არ ვიცი, ერთ წეში ვადა ეწურებოდა, უცბა და ის მოულოდნელად. არავის და მე როგორც პოლიტსაბჭოს ყოფილი თავმჯდომარე საერთოდ არაფერი აზე არ ვიყავი, ისე და პარლამენტის წევრი ვარ კიდევ ამასობაში და რა ვიცი, რაც მოძრაობაში ვარ, რაც პოლიტიკაში მოვედი, საქართველოში სხვა პარტიაში არასდროს არ ყოფებ, ზოგიერთისგან განსხვავებით. მაგრამ ანუ ასე ვთქვათ, მთელი ეს პერიოდი, მაგრამ არც მე ვიცოდი, არც სხვა პარლამენტის წევრებმა იცოდნენ, ბევრმა ადამიანმა არ იცოდა აბსოლუტურად. აი არ ვიცი, საიდან ვის გაუჩნდა ეს მოსაზრება, იქვე გაჩნდა როგორც ჩანს და წესით შეცვალეს და პოლიციაბჭოს წევრებიც ასე ვთქვათ შეცვალეს. ეხლა რო საუბარია თითქოს იმაზე, რომ აქ რა მოხდა თითქოს, რომ რაღაცა ახალი წესი შემუშავდა, პარლამენტის წევრები შემოვიდნენ ასე ვთქვათ ავტომატურად შემოვიდნენ რაღაც საკრებულოს წევრების რაღაც ნაწილი, თორემ ფოქმის მასშტაბით ჩვენ ბევრი საკრებულოს წევრი ყავს, მაგრამ როგორი პრინციპით განხორციელდა არ ვიცი, მე დეტალებში არ შევცვალ. რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეები ავტომატურად
ერთად და რაც კვოტები დაუწესდა პარტიის თავმჯდომარეს, ნუ ეს ჩემი აზრით, ნუ ჩემი აზრით გამოთქმის უფლება მაქვს, კვოტები თავმჯდომარეს და აღმასრულებელ მდივანს. რაც მე ზოგადად აი მიმაჩნია არასწორი, როგორც გითხრათ, აი როგორც მექანიზმი, არასწორ მექანიზმად მიმაჩნია, იმიტომ რომ კვოტები ეხლა პოლიციის წევრები არ უნდა ინიშნებოდნენ, ეს პირველი და მეორე რა არ მომწონს ამაში, რომ პოლიციაში აი წარმოიდგინეთ, რა არის პოლიციაში, პოლიციაში არის პარლამენტი. პარლამენტს რა ფუნქცია გააჩნია? პარლამენტს გააჩნია კონტროლის ფუნქცია, რომ აკონტროლოს ამ შემთხვევაში თავმჯდომარე და აკონტროლოს აღმასრულებელი სამდივნო, ხო? ეს ფუნქცია გააჩნია და როგორ შეიძლება მაკონტროლებელ ფუნქციაში, ესა ორგანოში თავმჯდომარე და აღმასრულებელი მდივანი ნიშნავდნენ პოლიციაში წევრს, ეს პირდაპირ არის ინტერესთა კონფლიქტი. ამიტომ მე ეგეთ გადაწყვეტილებას ზოგადად არ მომწონს. მაგრამ ნუ ოკეი, გააკეთეს, ერთად მიიღეს და ამ მექანიზმით შეიყვანეთ. საუბარი იმაზე, რომ ეს პრინციპი მათ არ დაურღვევია, ესეც მორიგი ქულია. თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ მთელი პოლიციის შემადგენლობა და გადაამოწმოთ, ვინ რა პრინციპით შეიყვანეს მაგ დროს და ამავე დროს ეგრევე ისნევა კითხვა, რა პრინციპით იქნა დაყვანილი პოლიციის და სიტყვაზე გიორგი პატარაია, ექიმი მერაბ ჯანელიძე, რუსუდან ცირეკიძე, ერთ-ერთი პარტიის დამფუძნებელი ბატონო ჩემო ზურა მელიქიშვილი, ასევე პარტიის დამფუძნებელი გიორგი პატარაია. თუმცა აი ბატონო კობა, ახალი მენეჯმენტი ამბობს, რომ პარტია ახლა არის ჩვენი მართველობის ქვეშ და ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს, როგორებიც გჭირდება და როგორც ჩვენი აზრით სჭირდება პარტიას. მათი პოზიცია ასეთია და სადავეებიც მათ აქვს. პოლიტსაბჭოს მენეჯმენტი და თავმჯდომარე არ ნიშნავს. პოლიტსაბჭოს ირჩევენ ჩვენი პარტიის წევრები, ისევე როგორც ირჩევენ თავმჯდომარეს. როდესაც თავმჯდომარე გახდა თავმჯდომარე, ძალიან გოლი მენეჯმენტის გადადგა და იმან, როგორც ეს წება არ ვიცი ქვეყანაში, ხო? აირჩიეს პრეზიდენტის, უსა პრეზიდენტო ქვეყანა თავრობაც უნდა გადადგეს, მერე თავრობას პრეზიდენტი ახალ თავრობას წარადგენს, მაგრამ ვინ ამტკიცებს, ვინ ახორციელებს კონტროლს? ახორციელებს პარლამენტი. პარლამენტს ვინ ირჩევს? ხალხი. აი ასეა, პოლიტსაბჭოს ირჩევს ჩვენი მომხრები, კი არა პირველ რიგში ჩვენი პარტიის წევრები, ისევე როგორც აირჩიეს თავმჯდომარე. ასევე უნდა ჩაეტარებინათ ეს არჩევნები მარტში და მარტში უნდა გადაწყვეტილიყო პოლიციის წევრების ფერი. ამ დროს ისეთი ადამიანები, ახლა მე ვინ ჩამოგითვალეთ, ეს კიდევ ბევრად მეტ, რა ვიცი, ნუგზარციკლაური, პატრონაუჩიაური, ამდენი დაკისახლოთ უამრავი ხალხია. გიაროვინიშვილი, რა ვიცი, ბევრი, ძალიან. თუმცა მეგეუბნებით მათ აკუმენტს, ისინი ამბობენ, რომ მართვის სადავეები ჩვენია, ბატონო კობა. დიახ, ესენი აღმოჩნდნენ, ესენი აღმოჩნდნენ პოლიციის გარე. он თვითონ რო არიწოდნენ ისე და უფრო მეცაც გეტყვით იქ დამსწრებმაც არიწოდნენ გასაკეთებდნენ აი ასე განხორციელდა ეს ამბები ხო და ნუ რა თქმა უნდა ამან გააჩინა სერიოზული უკმაყოფილება აქ ხო არ არის საუბარი სწორად თქვა ლევანი მიქცავის ასე თქვა გამოსვლაში რომ პოლიციაში ის კი არის რაღაც რაღაც თანამდებობა ხელფასიანი და ისა აი ხალხი ხელფასებს კი აღებულობს და რაღაცე თანამდებობა კი არ არის რომ ეს პირიქით ესა დიდი პასუხისგებლობა სწორად თქვა ლევანი და ზუსტად ეს იქ ძალიან ბევრი პასუხისგებლიანი ადამიანი იჭდა და მეფე კიდევ გააგზელა საუბარი და ისეთი რაღაცა თქვა რომ იცით ჩვენ შეფთავაზეთ რა შესთავაზეთ ამ ხალხს ეგ რატო არ დააკონკრეტა რა შესთავაზეთ შესთავაზეთ ეხლა რა არის იცი რომ ჩვენ უნდა ჩაბატაროთ რაიონული ორგანიზაციების და ამ დროს ეს ხალხი უკვე შემოიყვანეს პოლიციაში და იმის მერე უკვე ატარებდნენ რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეების არჩევნებს და უთხრეს დავუშვათ იგივე ნიკამელიას, გიორგი პატარაიას და სხვებს, თქვენ ეხლა წადით რაიონებში კენჭი იყარეთ. იქ რაიონული ორგანიზაციებში წადით და კენჭი იყარეთ. იქ თუ გამოიმარჯვეთ ავტომატურად შემოგყავთ პოლიციაში. თუმცა აი ნახეთ ბატონო კობა რას ამბობენ პარტიაში ახალ მენეჯმენტში. არა დაგიკონკრეტებთ კითხვას. ამბობენ მოგწონთ, მობრძანდით, არ მოგწონთ, გაბრძანდით. არა. როცა იძახის ჩვენ შეფთავაზეთო, ისიც უნდა თქვას რა შესთავაზა ხალხს. ეს შეფთავაზა. ეს კითხვა მასთან არის და ის აღარ არის სტუდიაში ლევან ბეჟაშვილი. ის ადამიანები, რომლებიც შეიყვანეს რაღაც ყოტებით და გაუგებარი, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად გაუგებარი რაღაც ნიშნით რომ შეიყვანეს ამ პოლიციის შემადგენლობაში, იმათ ეს არ ეხებოდათ?
ამათ ვინც პრაქტიკულად გაუშვეს პოლიტსაბჭოდან, ნუსხეს უწაეთ, ეხლა თქვენ არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა, ოღონდ პოლიტსაბჭოს არჩევნებში კი არაო, მიიღეთ მონაწილეობაო რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეობის არჩევნებში და იქ თუ გაიმარჯვებთ, მერე შეძლებთ რომ შემოხვიდეთო იმაში, რა ქვია მაგას, პოლიტსაბჭოში ავტომატურად. აი ასეთი ამბავი ხდებოდა და როდესაც ამას საზოგადოებას ეუბნები, კარგად უნდა აუხსნა, ანუ რა შესთავაზე ამ ადამიანებს, ხო? ეხლა კიდე ვისმენდით, ასე ვთქვათ, იქ რაღაცა უამრავი შესთავაზება იყო, ბორდიო ისაო, პირდაპირ გეტყვის ეხლა მე. მთელი ამ თვეების განმავლობაში მე აქტიურად ვიყავი ჩართული ამ მოლაპარაკებებში. აი ასეთი დღეს თქვენ ეთერში რაც მოისმინეთ, აი ესეთი სისტი მიდგომების გამო არ შედგა მოლაპარაკება. მეტი კი არა. ეს არის სიმართლე, თუ სიმართლე გაინტერესებს. ამ დროს ნამდვილად არ წარმოადგენ არც ერთ და არც მეორე მხარეს. მე ნამდვილად მინდა ერთობა, ეს ყველა მიცის. დღიდან, პირველი დღიდან, არჩევნების დასრულებიდან კი არა, არჩევნები რომ დაინიშნა იმ დღიდან. და დღესაც მომხრევარ ერთობის. დღესაც მე ვარ ის ადამიანი, ვისაც უნდა ერთობა, ვისაც უნდა რომ ყველა დარჩეს. მე არ მინდა დავკარგო არც ერთი ადამიანი, არც ნიკამელი, არც ლევან ხაბიშვილი. და არც ერთი ჩვენი პარტიის წევრი. თუმცა ამისთვის პირველ რიგში თქვენ უნდა იყოთ პარტიაში და უნდა დარჩეთ, ხო? აი ნახეთ, ახალი მენეჯმენტი ამბობს ბატონო კობა, რომ მოგწონთ დარჩით, არ მოგწონთ წაბძანდით. როგორ უნდა ითანამშრომლოთ ნაციონალურ მოძრაობასთან პირადად თქვენ? არა, არა, ბოდიში, გეტყვის ახლავე. ჩვენ როდესაც საუბრობდით, ასე ვთქვათ, ამ ბორდზე თქვენ გაიხსენეთ კამპანია, რომელიც დაიწყო დღევანდელმა მენეჯმენტმა. Ну, ეს ბორდი იქნება რაღაცა საკონსულტაციო, ეს ბორდი რაღაცა ვერ მიიღებს მონაწილეობას ვერც ერთ გადაწყვეტილებაში. მოკლედ, ჩვენ ადამიანებს ველაპარაკებით, რომ რა არის ერთობა შედგეს და წინასწარ, ანუ რატო უქმნი ფონდს ამ ადამიანებს, იმისა, რომ კი ეს ბორდი არაფერი არ არის. ეს კამპანია რაში ჭირდებოდა? ანუ ნომინალურად სთავაზობდნენ მელიას და სხვებს ამ თანამდებობებს, უბრალოდ ფორმალობის ნაწილი იყო? ხო, ну, ეგრე გამოვიდა, ანუ მე ვეუბნები, რომ ყველა ერთად დავსწრებით ერთ მაგიდასთან, ყველა მივიღებს გადაწყვეტილებას, ყველა ერთად ვიქნებით, ანუ გადაწყვეტილების მიღებაში ყველას ექნება თავისი, ასე ვთქვათ, სიტყვის უფლება, ამას ვეუბნები. და ამ დროს მესმის რიტორიკა და მესმის კომენტარები, რომ ეს ბორდი რაღაცა იქ, რაღაცა გაუგებარი წარმონაქმნია, რაღაცა ვიღაც საკონსულტაციო ხასიათს ატარებს და ამავდროულად და ამავდროულად. აი ეგეთი რაღაცების გამო ჩაიშალა ეს მოლაპარაკებები. მინდა გითხრათ პირდაპირ, ეს არის სიმართლე. და ბევრი დეტალი ვიცი, რა თქმა უნდა, ამ მოლაპარაკების უბრალოდ არ არის ეს უკვე დამთავრებული თემაა, წარსული თემაა. ჩემი აზრით უკვე ბორდის თემა ამოწურულია მთლიანად და ეგ უკვე წარმოუდგენელია, ასე ვთქვათ, ეს განხორციელდეს. მაგრამ ნუ მინდა გითხრათ, რომ შესაძლებელი იყო, თუმცა ვერ მოინდომა დღევანდელმა მენეჯმენტმა, რომ ეს შესაძლებლობა გამოეყენებინა. აი გადმოვიდეთ ახლა უკვე დღევანდელ დღეზე და ვისაუბროთ დღეს რა ხდება. მანიფესტი არის გამაერთიანებელი ფაქტორი თუ გაყოფის და დაძაბულობის გაღრმავების გამოვლინება? დღევანდელი დღე როგორია? მე გეტყვის ახლა მანიფესტს კიდე რა უძღოდა და აუცილებლად მივადგები მანიფესტსაც, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მაინტერესებს თქვენი გადაწყვეტილებაც, როგორ უნდა ითანამშრომლოთ ნაციონალურ მოძრაობასთან და ამ საკითხებზეც უნდა გადავიდეთ, ამიტომ გისმენთ და შემდგომ ამ კითხვებს დაგისვამთ. Ну, აქ კიდე მოვისმინე, ну, ესეთი რაღაცა, რომ თურმე ჟურნალისტის ბრალი ყოფილა, გლის ბილეთები რო ჩამოგვირიგა პარტიის თავმჯდომარემ. ყველა თუ ასე ვთქვათ, ვინც არ დაეთანხმებაო, ყველას რომ გლის ბილეთით გავაგდებთო და თურმე ჟურნალისტს დაუსვავს ეგეთი კითხვა და დაეთანხმათ, მას ეგეთი არ უსწრებსო და ну, არ ვიცი, მაშინ მე ამ სმენა დამკვიდრებია ან რაღაცა, რა თქმა უნდა, ეს არავის არ მოეწონა, მათ შორის მიხელ სააკაშვილსაც არ მოეწონა ეს რიტორიკა და დავინახეთ მისი რეაქციაც ყველამ. მაგრამ ნუ არ შეიძლება, როდესაც საუბარი მიდის პარტიის გადარჩენაზე, როდესაც საუბარი მიდის, რომ შეიძლება თეორიული შანსიც მაინც არსებობდეს, რომ პარტია გადარჩეს, ასეთი რიტორიკით საუბარი. რიტორიკაში ასეთი სიტყვების ხმარება, როგორც არის დარიცხვა, როგორც არის გლის ბილეთი და ამავდროულად და ამავდროულად. ნუ არ ვიცი, მე აი ამდენი ამ პერიოდის განმავლობაში არის არ მიხვარი ეს სიტყვები და პირიქით უყოველთვის ვიზარდი მხოლოდ ერთობაზე. რაც შეეხება დღევანდელ დღეს. დღევანდელ დღეს მე მოლოდინი მე ვნახე წინა მიხელ სააკაშვილის წინა ასე ვთქვათ გამწადება, ანუ Facebook პოსტი, სადაც მან
გამოაქვეყნა თავისი განცხადება და გამოაქვეყნა მოსაწვევი, სადაც მოიწვია ყველა მობრძანდით 23 ნოემბერს ამ ღონისძიებაზე, რომ მან თქვა, რომ ეს არ იქნებოდა ვიწრო პარტიული, ეს იქნებოდა ასე ვთქვათ ყოვლის მომცველი და დაპატიჟა ყველა. ჩვენ თუ გახსოვთ ეს მისი მოსაწვევის პროცესები გუშინ თუ გუშინ, ხო? ეს მოლოდინი იყო, მაგრამ დღეს პრაქტიკულად ასე ვთქვათ დახვდა ხალხს რა, რომ ისევ საუბარი იმაზე, რომ თანხდებით თურმე ყველა ერთად, რომ ეს ყველაფერი არის ლეგიტიმური, ეს ყველაფერი არის სწორად გაკეთებული. ხო, ხო, მოისმინეთ ეხლა. და თქვენ ეთანხმებით თუ არა? თქვენ პირადად ეთანხმებით თუ არა? მე არ ვეთანხმები, რა თქმა უნდა, მე არ ვეთანხმები იმას, რომ დღევანდელი პოლიცსაბჭო ასახავს ასე ვთქვათ პარტიის ერთობის ასე ვთქვათ მექანიზმს, ან არ ვიცი, ასხივებს პარტიაში ერთობას. ამ ვითარებაში, განვითარებაში პარტიაში ხდა ამ ყველაფრის გაცეკვა ხდება, ხო, ამ ორბანაკად პარტიის გაყოფის და შემდეგ მიზეზი საუბარი, ახლა მოდით ვთქვათ, რომ ეს პოლიციაფიო გადასარევია და ყველაფერი სწორად გაკეთდა და ყველაფერი გადასარევად გაკეთდა და მოდი ამას ხელი მოვაწეროთ და მერე ვილაპარაკოთ იმაზე, რომ როგორ შემოიყვანოთ ეს ხალხი უკან. ჩემი აზრით მე ამას ვერ გავაკეთებ და გეთქვით რა ხდება, იმიტომ რომ მე იმ ადამიანების წინაშე, სანამ თითოეული ადამიანი იმ პოლიციაფიოს ყოფილი პოლიციაფიოს წევრი იქნება განაცხადებული, იქნება ის ჩათვლის, რომ შეიძლება მისი ღირსება, რომ ის გააგდეს პოლიტიკური საბჭოთა. თუმცა ლევან ბეჟეშვილი ამბობს, რომ არავის დაბრუნებაზეა საუბარი, მიხეილ სააკაშვილი სხვა რამეს გულისხმობდა და სხვა რამ თქვაო. მან ასეთი რამ თქვა დღეს ეთერში ლევან ბეჟეშვილმა? კი, მან ესეთი რამ თქვა, ეგეც მოვისმინე, რა თქმა უნდა. ხო, ეგეც მოვისმინეთ დღეს, კი, ნამდვილად მოვისმინეთ. მაშინ საერთოდ აზევლაპარაკობ და უფრო მეტიც მოვისმინე. მე მართლა გაოცებული ვარ დღევანდელი საღამოთი. ლევან ბეჟაშვილმა პრაქტიკულად ჩვენ გვითხრა, რომ ეს მანიფესტიო გაკეთდაო აი რაღაც 1-2 ადამიანის გამო. ამისი მე ფორტორად გავიდე, თუ არასწორად გავიდე. და კონკრეტა კიდეც ნიკამელია, ბაჩო დოლიძე და ნუგზარ ციკლაური, ამ სამის გამო გაკეთდა მანიფესტი. ადამიანმა თქვა პარტიის პოლიციაბჭოს თავმჯდომარემ გვითხრა დღეს, ნუ ეს მოვისმინეთ აგერ პირდაპირ ეთერში, რომ თურმე ეს მანიფესტი განხორციელდა, იქნა მიღებული, რომ ეს ამ სამ ადამიანმა დატოვოს პარტია. ნუ მე არ ვიციო. და დღეს ჩვენ უნდა ვლაპარაკობდეთ ერთობაზე და როგორ შეესაბამება ერთმანეთს. დაუშვათ მიხეილ სააკაშვილის განცხადებები გუშინდები, თუ გუშინწინდები კიდევ ხო მოვისმენთ პოლოპერიოდის მისი განცხადებები და აი ლევან ბეჟაშვილის რომანდელი განცხადება. მე არ ვიცი რა, როგორ თანხმედრა შეიძლება ეს ორი მოვლენა ერთმანეთთან იყოს. ამიტომ ზუსტად რომ ვიცოდი რაც ლევან ბეჟაშვილმა თქვა, რომ განწყობა ხევანდელი მანიფესტის, ეს მანიფესტი ზუსტად ასე იქნებოდა შეფოთული ვიღაცის წინააღმდეგ, მე ვერ ვიქნები გამოყენებული როგორც ყობა ნაყოფია ინსტრუმენტად რასის წინააღმდეგ. ძალიან დიდი ბოჭი. და რას გააკეთებთ მაშინ? როგორ იქნება პარტიასთან თანამშრომლობა, რა გზას აირჩევთ? ნიკამელიას წინააღმდეგ ვერ ვიქნები გამოყენებული. ვერც ნუგზარ ციკლაურის მიმართ, ვერც ბაჩოდოლიძის მიმართ, ვერც ლევან ხაბიშვილის მიმართ და ასე შემდეგ. პირდაპირ გეუბნები, მე არა ვარ ადამიანი, რომელიც შეიძლება აი ასე, ასე ვთქვათ, ესა მოაწერე ამას ხელი, რომ გავაგდოთ ისა, რა თქმა მაგას პარტიიდან გავრიცხოთ ნიკამელია, ან არ ვიცი, ბოსოციკლაური. მე არ ვარ მზად ამისთვის. ანუ ამოცემულობით ერთიანობის რესურსი პარტიაში არ დარჩა? პირდაპირ რომ გითხოთ. ბატონმა ლევან ბეჟაშვილმა აგერ თვითონ დაასახელა ის მიზეზი, რასაც მე გძნობდი, რომ ეს ასე იყო. ვხედავდი, რომ ეს ეძღვნებოდა კონკრეტულ ადამიანებს, ეს მანიფესტი. ერთიანობის რესურსი აღარ არის, ბატონო კობა, პირდაპირ გითხოთ, ამოწურულია? არის. რატოვებს ამ რესურსს? არის, ამას ჭირდებოდა ნება და ჭირდება ნება ახლაც და ძალიან სწრაფად არის გასაკეთებელი ყველასი და პირველ რიგში ვალდებულება ერთობის და ასეთი გადაწყვეტილებების მიღების ყოველთვის აქვს მართველს, მართველ ორგანოს და მართველ პირებს და არა იმ პირებს, რომელსაც არ ძალუც ხელი არ მიუწოდებათ ასე ვთქვათ ეგეთ რესურსებზე. ვისაც რესურსია, იმას აქვს
შესაძლებლობა რომ მიიღოს კონკრეტული განაცხადებები. მაგრამ ანუ ამოცემულობით თქვენ ჯერჯერობით ჩებთ პარტიაში, სწორად გავიგეთ? ეს მოვისმინეთ პოლიციაბჭოს თავმჯდომარისგან, რომ ისინი არ არიან მზად ამისთვის. და თქვენ რჩებით ჯერჯერობით პარტიაში, სწორად გავიგეთ თქვენი პოზიცია? დიახ, მე ჩემს განაცხადებებს მივიღებ მე. არა, გაქვთ ჯერ მიღებული, არიცით დარჩებით წახვალ. არა, არ მიფიქრია მაგაზე დღეს, ნამდვილად. ეს შესაძლოა ახლას ფიქრობთ და მომდევნო დღეებში გვეტყვით. აი, კარგით, გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რადგან ალბათ ამ კითხვაზე ვერ მივიღებ დღეს კონკრეტულ პასუხს, თუმცა თქვენი ეს დუმილი უფრო მეც ამბობს, ვიდრე ალბათ პასუხი იყო და რომელიმე მიხელს ვერ მიიღეთ პასუხი, ყველაფერზე მიიღეთ პასუხი. არა, იმ ნაწილში რომ ფიქრობთ რა გააკეთოთ. ახლაც ფიქრობთ როგორ მოიწონეთ. აბა, როგორ გითხრათ ახლა, რაზეც არ მიფიქრია იმაზე, როგორ შეიძლება პასუხი გაგცეთ, ხო? კეთილი, სამაგეროდ გიფიქრეთ და თქვით კიდეც რომ მაგრამ პირობას გაძლევთ რომ ვიფიქრეთ. კი ბატონო, დაველოდები ამ პირობას და განაცხადს და თქვენ თქვით რომ და ჩანს რომ იფიქრეთ იმ საკითხზე, რაზეც ისაუბრა მიხელ სააკაშვილმა ორშაბათის სასამართლო პროცესზე და შემდგომ ჩვენ ყველამ ნახეთ დათქმა. იქ არაფერია იმის შესახებ, რაც თქვა მიხელ სააკაშვილმა, რომ პირადად იღებს პასუხისმგებლობას, რომ პოლიციაბჭოს ძველი წევრები დაბრუნდნენ, ყველამ ერთმანეთს ხელი ჩაკიდოს და ეს პოლარიზება როგორღაც მოიხსნას პარტიაში. რატომ გაქრა ამ დანარჩში ის, რაც თქვა მიხელ სააკაშვილმა თქვენი აზრით? არ ვიცი. აი, მე უყურებ, მე ძალიან მარტივად უყურებ ამ პროცესს. მე ხელმძღვანელობ არსებული დოკუმენტით. მე ხელმძღვანელობ არსებული განცხადებებით. მე დღეს შემომთავაზეს რა. აი, ბატონო, დოკუმენტი მომგდანდი და ხელი მოაწერე. ოღონდ საგებ პრობლემა არ იმყოფოდი საგაქვისტე ვერ მივიდოდი, მაგრამ პირვიდანაც შემეძლოა ხოლმე წერახელი დავაკეთებდი განცხადებას, რომ უერთდები და ალბათ ეს განცხადება იქნებოდა მისაღები ყველას, ხო? მაგრამ მე დოკუმენტებს როდესაც ვნახე, მე ვიგებდი და მე მთავარი რაღაც აი რაც ამ დოკუმენტში ხო თავიდანვე გითხარი, რომ აი ის ნაწილი, რომელიც სადაც საუბარია ერთიანი ფრონტის გასვლაზე, ივანე ფილისეჟემის წინააღმდეგ, რაც მომდე, აი ეს ყველა რაც არ უნდა მოხდეს შიგნით პარტიაში, პარტიის ყველა წევრი სადაც არ უნდა იყოს, იქნება მოძრაობაში და მოძრაობის გარე თარგმნის გარე სადმე დაარც, ხო? ის მაინც დააგდერეს ბრძოლას ვიდრე ევანისტის წინააღმდეგ, რაც უნდა ამას საუბარი, მაგრამ მაგნაცილში ყველა დაეთანხმება. მე დღეს ნიკამელიას გასაუბრე და ვისაუბრეთ ამ თემაზე, დაურეკე, მაინტერესებდა მისი მოსაზრება, მითხრა, რომ აი ნაწილს რა თქმა უნდა ბევრი კარგი რაღაცებია უფრო და რა თქმა უნდა, მითხრა პირდაპირ, ხო? მაგრამ ნუ არის ისეთი რაღაცებიო, რაც უფრო მეცად გეტყვით, რომ ის ძალიან ბევრს ფიქრობდა ამ დღეების განმავლობაში, როგორ უნდა გაეკეთებინა და ასე ვთქვათ, ეს რაღაც მომენტები არ ყოფილიყო, მე გონია, რომ ის დღეს იქ მივიდოდა, ნამდვილად. მე ასე ვფიქრობ. მაგრამ, ნუ, მე ასე ვფიქრობ, ჩემი აზრია, მაგრამ თვითონ გარუსტოს, მაგრამ, ნუ, მე შემიძლია ჩემი აზრი ვთქვა. მაგრამ, ეხლა, დღეს შექმნილი ვიწყარებიდან, ხო, ანუ, თავარი რამ რაც მე დავინახე და ისი ფიქრებით მაგა მაწუხებდა, ხო? თვითონ ეგ ლევანდეჟა შუბა მიფრამს რაღაც. თორმე ეს მანიფესტი რომ ძალიან ახალი ლევანდეჟი გონიზიერა. ამ ხელა ამბავი, ხო, 20 წლის თავი და ამ ხელა ამბავი, კაცმა დაიყვანა იქამდე რომ ეს გაკეთდა, იმიტომ რომ ეს სამი კაცი გაუშვაცო რა. ნუ ეგ მიუღებელია, ნუ მე ვერ მივიღებ ამაში მონაწილეობა. ვერც ერთი ადამიანის დაშვებაში პარტიიდან. მე ყოველთვის ვიყავი მომხრე და მთელი ამ წლების განმავლობაში, სანამ გახდით ნაციონალურ მოძრაობაში. ვიყავი დაკავებული იმით, რომ ხალხი მომეყვანა ნაცმოძრაობაში. ჩემი მიზანი ან არაზოს არ მიმიღია მონაწილეობა ერთი ადამიანის წასვლაში პარტიიდან. და როდესაც მე მესმის ადამიანებისგან და პარტიიდან ვიღაცა უნდა წავიდეს, ვიღაცა უნდა დავრიცხოთ, ვიღაცა უნდა დაუშვათ ბილეთი, ეს ჩემთვის არის მიუღებელი. და ნებისმიერი დოკუმენტი, სადაც შეიძლება რომელიც შეიძლება უბრალოდ ინტერპრეტირების შესაძლებლობასაც ტოვებდეს, რომ შეიძლება იყოს დაკეთებული ამისთვის, ემსახურებოდეს ვიღაცის დაშვებას. ყველა ნაყოფი ამ ასეთ დოკუმენტს არასდროს არ მოაწერს და ასეთ აქტში მონაწილეობას არ მიიღებს. ხო, მაგრამ ხომ შეიძლება აი თქვენი ამ სატელევიზიო ეთერის და პასუხების შემდგომ ახალმა მენეჯმენტმა ჩათვალოს, რომ ლუგზარ ციკლაურის ბაჩოდოლძის ნიკამელიას მსგავსად თქვენ აზიანებთ პარტიას მონაყოლით პოლიციაბჭოზე, მონაყოლით სხვადასხვა შეთანხმებებზე და შეთავაზებებზე. არ უშვებთ ამის ალბათობას?
პარტიის ახალ მენეჯმენტს გულისხმობ. არ უშვებთ ალბათობას, რომ თქვენშიც დაინახონ საფრთხე და თქვენ რომ აი კობა ნაყოფიაც შეიძლება გაირიცხოს თავი პარტიიდან. ამ ტელე სატელევიზიო ეთერის შემდგომ. საერთოდ ნოუ-ხაუა რაღაცა. ხო, ეს ნოუ-ხაუა. ანუ ესე იგი ადამიანები თვითონ როリცხავენ თავს პარტიიდან, ეს პირველად გავიდა ზოგადად, ხო? ეს ახალია რაღაც, ახალი ტექნოლოგია, ხო, მანამდე არ გამიგია. ხო და ესე იგი, ხო, არ ვიცი, შეიძლება აზერო რა ვიცი. ანუ არ იჩქარებთ გადაწყვეტილების მიღებას, გარიცხვას დაელოდებით, თუ ეს ასე იქნება? ძალიან დამაინტრიგა, ძალიან დამაინტრიგა, ერთი დაველოდები მაგასაც. აბა რას გააკეთებენ, საინტერესო რა. ანუ დაიწყეთ უკვე ფიქრი. თუმცა მე ახლა არა, თუმცა მე ახლა ჩემი აზრით, მე ესე ვთქვათ, სიმართლის ლაპარაკი ჩემი აზრით და ისე მაგაც შეიძლება დაზიანებად მიაჩნდეთ, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ დღეს სამწუხაროდ მართლა ძალიან დიდ პატივს ეძებს ლევან ბეჟაშვილს და ძალიან კარგი ადამიანია ნამდვილად, მისი საუბარი ბევრად უფრო დამაზიანებელი იყო პარტიისთვის, ვიდრე ახლა ის, რასაც საუბრობ მე. და ბოლოს მისი საუბარი გეტყვით პირდაპირ, მისი საუბარი არ ემსახურებოდა ერთიანობას და ჩემი საუბარი დღესაც ემსახურება პარტიის ერთიანობას და საზოგადოებამ თვითონ განსაჯოს, რომ მოусმინა მას და რომ მომისმინა მე ვინ არის ტყუანი, ვინ არის მართალი და ვის რა უნდა პარტიისთვის. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, მე თვლი, რომ ძალიან ცოტა დროა, ძალიან სწრაფად უნდა მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები. სწორი გადაწყვეტილებები პირველ რიგში აი ესეთი რიტორიკით კი არ უნდა ვესაუბროთ იმ ხალხს, რომ ჩვენ მოგესით ჩვენ ბუამბარი შესაძლებლობა. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რომ ჩვენ დარჩენილი ყავით. ჩვენ თქვენ არ გაგი არ გაგაგდეთ, კაცო, რას ლაპარაკობთ. მაგრამ მაინც გაგაგდეთ. მაგრამ დღეს ამ დოკუმენტს ხელი მოაწერეთ, რომ ჩვენ ყველაფერი სწორად გავაკეთეთ, რომ ჩვენ გაგაგდეთ, ეგეც სწორი იყო. ამას ეუბნებიან ხალხს, ეს ხირსებას ვახავს ადამიანებს. არ შეიძლება. ეს არ შეიძლება. და ჩვენ ინტერვიუს ბოლოს მე აუცილებლად უნდა გკითხოთ ბატონო კობა კიდევ ერთი საკითხის შესახებ. პრინციპში ამაზე ნაწილობრივ უკვე ვისაუბრებ, გულისხმობ დანარჩს და მიხელ სააკაშვილის პოზიციას, თუმცა კითხვა სხვა გვარაჯღერს. თქვენი აზრით მანიფესტის ტექსტი დანარჩების თან ერთად იყო თუ არა სრულად შეთანხმებული მესამე პრეზიდენტთან? აზე არა. თქვენი აზრით მას ჰქონდა სრული ინფორმაცია ყველა პუნქტის შესახებ, რომელიც ამირთობის დოკუმენტში იყო ჩადებული და ის დათანხმდა იმ ცნობილი სასამართლოს ხდომის შემდეგ მაინც? გითხრათ ჩემი სურვილი. ვერ გეტყვით, მე ხო არ მინახავს ახლა როგორ გითხრათ და არ ვიცი. სურვილი გითხარით მაშინ, ან გნება თუ არაუდი? სურვილი, მაგრად ვისურვებდი, რომ ყველაფერი არ ქონდეს ნანახს. კი ბატონო. აი, ვერ წარმოიდგენთ როგორი სურვილი მაქვს, რომ ეს ყველაფერი არ ქონდეს მას ნანახს. მართლა, აი მართლა ეგეთი სურვილი მაქვს. აი ეს შემიძლია ნამდვილად გითხრათ. სავარაუდოდ ეს გაირკვევა, იმიტომ რომ მათ შორის თქვენს გაქვთ კომუნიკაცია მიხელ სააკაშვილთან. არა, მე ნამდვილად არ ვაპირებ მაგის გარკვევას. მე კიდევ ერთხელ ვამბობ. მე ყოველთვის მოკვედებ შემდგარი ფაქტის მიხედვით. მან თქვა, მოვისმინე, ძალიან მომეწონა ეს ბოლო მისი Facebook პოსტი, როდესაც მათ ეს მოსაწვევი დადო. აი ძალიან კარგი იყო და ძალიან მომეწონა. და აი ამ სულის კვესებით ვიყავი და ველოდებოდი, მოლოდინი მქონდა აბსოლუტურად. არა, რა თქმა უნდა, ტექსტის რაღაც ნაწილზე ეგეთი მოლოდინი მქონდა, მაგრამ მქონდა სხვა სულის კვესებისთვის ვემზადებოდი. სიმართლე გითხრათ და როცა ნახე ეს მანიფესტი, ნუ მე ვფიქრი, რომ მედები გამიწვია და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა ვისურვებდი, რომ ეგრე იყოს. თუმცა მე არ დავიწყებ ახლა იმის თაობას, იცოდა არ იცოდა რა ჩემი საქმე და ნამდვილად არ ვიცი იცოდა თუ არა. დიდი მადლობა. მადლობა ჩართვისთვის და მადლობა პასუხებისთვის. დაველოდებით თქვენს გადაწყვეტილებას, რა საკვირველია დიდი ინტერესით. კობა ნაყოფი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს ყოფილი თავმჯდომარე პასუხობდა ღამის მთავარის კითხვებს პირდაპირ ეთერში. ახლა არის რეკლამის დრო, შემდგომ უკვე ნუგზარ ციკლაური, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს ყოფილი წევრი, სხვადასხვა ის წევრი, რომელიც გარიცხეს პოლიცსაბჭოდან, იქნება ღამის მთავარის სტუმარი. მოვისმენთ მის რეაქციას, მის პასუხებს. მოკლედ, რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში უბრუნდებით ნუგზარ ეკლაურთან ერთად.